მარმოსწონს საკუთარი თავის შეუძლებელი. მე ისინი მაშინებენ, ვინც არ მომძონს, იმიტომ რომ მათ ისე ძალიან ზუსტ საკუთარი თავი, რომ მათი მოწონება სრულიად წარმოუდგენელია. აი შენ კი მომწონხ. იცი, ძალიან დამაკლდები და ალბათ მომენატრები კიდეც. იმაში კი ეჭვი არ მეპარება, რომ კარგად იქნება. იცი, დღის ბოლოს ერთი სული მაქვს ხოლმე აქედან გავასწრო. შინ დავბრუნდე საყვარელ ადამიანთან და დაძაბულობა მოიხსნა. დღის ბოლოს ნამდვილი მეგობრები და დასვენება მჭირდება. მეგობრები იმისთვისაც მჭირდება, რომ მართლაც ახლობლებთან ერთად ვიყო. რომ იცოდე, როგორ მერევა გულიამ დამპალ პროფესიაზე და როგორ მჭირდება მეგობრები. ჯგუად ყოფილი ხალხის გარემოცვა. მაპატიერა, ჩემი ბრალი არ არის. მაპატიერა, ძალიან შემეშალო. ჩემი ბრალი ნამდვილად არ არის. რა თქმა უნდა, აბარა შენი ბრალი. მე ჩავიჭე. თანაც მაგრამ უბრალოდ იმის ახსნა მინდა გასაგებია. მესმის, იმიტომ ბრაზობ, რომ მესმის და არა იმიტომ, რომ არ მესმის. Ну, как вы пер